მოგესამებით, მეგობრებო, როგორ ხართ? იმედია ყველანი თავს კარგად გრძნობთ. ცოტა არ იყოს და გამიჭირდა ახალი წლების მერე ისევ რუტინულად ცხოვრება, თქვენ რა სიტყვით. ადვილად გადახვეწით ჩვეულ რეჟიმზე. როგორც წინა ვლოგიდან იცით, შევიწინე გრაფიკული ტაბლეტი, რომელიც კომპიუტერს უერთდება და სიმართლე გითხრათ, პირველი მცდელობა ჩემი კომპიუტერში ხატვის და ვეძებ სასურველ ჩემთვის კომფორტულ პროგრამას, სახატავ პროგრამას და ეს არის Clip Studio, რომელთაც ზედად სიმართლე გითხრათ ვერ მოვიხიბლე. გარდა ამისა ვცდილობ ტაბლეტსაც მოვერგო და მოვიკომფორტო ჩემთვის, ანუ როგორც იცით ტაბლეტს აქვს რამდენიმე keyboard, ანუ ხილაკები, რომლებიც შეგიძლიათ, ანუ როგორ გითხრათ, შეუთავსოთ თქვენ კლავიატურას, რადგანაც კლავიატურა ჩემგან მოშორებით არის და არ იყოს დისკომფორტი, აქედან გამომდინარე ხატვისას იყენებ ამ კლავიშებს, ესე ვთქვათ. და ხედავთ ჩემს, როგორ ვთქვა, ნაწოლებს. ახლა გადავედი ილუსტრატორზე და ვფიქრობ, რომ ილუსტრატორი ბევრად მირჩევნია, ვიდრე ეს პროგრამა. რაც შეეხება პლანშეტში ხატვას, თხოვეთ, რომ პლანშეტში ხატვა ამიხსნა და გადამეხო და შემდეგში ამას გადავიღებ აუცილებლად და დავდებ და ნელ-ნელა აპდეიტსაც, ანუ როგორ მოვირგებ და მოვიკომფორტებ, გაგიზიარებთ. გარდა ამისა, ვსწავლობ ელექტრონულად თარგების აგებას, მინდა რომ ამ ტაბლეტის დახმარებით შევეჩვიო თარგის აგებას და აუცილებლად გადავიღებ ვიდეოს, თუ გაინტერესებთ, როგორ უნდა ააგოთ თარგი, არა მარტო ელექტრონულად, ხელით და ფანქრით და ფურცლით. ტანსაცმლისგან, უკვე არსებული ტანსაცმლისგან, რომელიც ხელთ გაქვთ, როგორ ააგოთ სასურველი თარგი, ამას გადავიღებ და გასწავლით, თუ სურვილი გაქვთ და მინდა რომ თუ ამ ვიდეოს გადავიღებ, რომ ეს ელექტრონულად როგორ ხდება თარგის აგება, ეგეც გასწავლოთ რა.
ამ ჩანთის გადაკეთება მომიწია სამწუხაროდ ეს ფერი არ გამოდგა მდგრადი და გარიცხვის შემდეგ გადავიდა ყვითელ ფერს გულის. დიდი ხანი ამ ფერს ვეძებ და როგორც იქნა ვიშოვე და ვიყიდე ონლაინ და ამ კვირაში მომიტანენ, თუმცა უკვე გადავაკეთე ეს ჩანთა და ოდნავ ღია ფერის ტონალობა დავადებ, სინვარება ქროსფრის მაგივრად და ეს სილამაზე ელოდება ახლა თავის პატრონს. აუცილებლად მალე დავდებ და გავუშვებ გაყიდვაში და კიდე მინდა ვთქვა, რომ ვაპირებ გეგმავ ამ კვირაში, რომ რადგან ვიცი რომ გაგიხარდებათ, დიდი მოთხოვნა არის ხელნაკეთ ბლოკნოტზე სასურველი წარწერით, ზოგადად არ ვიღებ ხოლმე შეკვეთებს და უკვე დამზადებულ პროდუქტს კიდი. გადავწყვიტე რომ მივიღებ შეკვეთებს და გარდა ამისა ვაპირებ რომ გავაკეთო გათამაშება ამ კვირაში, ამიტომ აუცილებლად თვალიადევნეთ ჩემს ინსტაგრამს და გამოვიწერეთ, რომ არ გამოტოვოთ და ნახოთ ჯერჯერობით ერთ ადამიანს გავაბედნიერებ ამ კვირაში და შემდეგ ზოგადად ძალიან მიყვარს ჩუქება, ვინც კი მიცნობს და მყავს ირგვლივ. იცის რომ ხშირად ვჩუქნი ადამიანებს და ეს ძალიან მართლა მაბედნიერებს და ამის შესაძლებლობა როგორც კი მექნება, აუცილებლად მაქსიმალურად გამოვიყენებ. პატარა დეიდაშვილმა დიდი ხანია ოცნებას ამ ქუცე და მთხოვა რომ სწორედ არ ვთხოვია ჩემი სურვილით გადავწყვეტე რომ შემეკერა ჯერ არ დამისრულებია თითქმის მორჩი სარჩული უნდა მოვკერო და ეგ არის აუცილებლად გაჩვენებთ დასრულებულსაც. სულ ეს არის დღევანდელი ვლოგი მეგობრებო, იმედია მოგეწონათ, აუცილებლად გამიზიარეთ თქვენი აზრი და აფიქსირეთ ჩემს კითხვებზე პასუხი, რომ დავგეგმო მომავალში რა ტიპის ვიდეოები გავაკეთო და ბოლოს არ დაგავიწყეთ ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა. თქვენ მე ამით მეხმარებით და მოტივაციას მაძლევთ. ბედნიერად.